Bon, qui s'en vit, tu m'as dit, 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 tu m'as Cât măcert, era șerțel, trei șerțel, trei șerțel, găcre băho, ai ră, ră mătrebs, ră axam astăvșe, ho mi-ți da gaiege, o, talent znelie da, am dros, șiizle băt cuven, iți trumasu cuarhard, iți da uș, an utcam smagaz da ușot ho, da iți trosă de mieni, ar creba da piriki ten cideva su. Ესეც იმისი ნიშანი რომ ადამიანი თქვენზე ფიქრობს რაღაცას, ხო? Ადამიანის გულში ზიხარ თქვენ, ხო? მოდით ასე ვთქვათ, მაგრამ რო ვზივარ, მე ამით რა? აი ეგეთი კითხვები გოგოებს ებადება ძალიან ხშირად და ამიტომ გადავწყვეტე დღეს ცოტა ისეთი ნუ ღრმა გაშლა გამიკეთები ამ თემაზე, ვიც რო აწუხებს ბევრს. Რა თქმა უნდა, მე გავაკეთებ სიგნიფიკაციას ჯერ, მაგრამ გავაკეთებ როგორ იცით სიგნიფიკაციას თქვენ შორის ეხლა რა სიტუაცია ხდება, რო თქვენ უფრო ნუ მიხვდეთ რომ თქვენია. Მე უკვე მაგაზე გავაკეთებ ცალკე დასტები ავიღე, მისი გრძნობები, მისი ფიქრები და მისი ქმედებები, ხო? Და ვკითხოთ, რატომ ასე მოქმედებ თუ არ მოქმედებ თუ რატო вообще მაგას, ნუ მასე იქცევი, ხო? Ნახოთ ახლა ჩვენ. Დავიწყოთ. Ხო, ჩემო სიხარულებო, ვინც პირველად მოვიდა აქ ჩვენ სარხზე, მე მინდა გითხრათ, რომ მე მგვია ვალენტინა ბარბაკაძე, მე ვარ კარმული ტარანუმეროლოგი, ფსიქოლოგი, ენერგოპრაქტიკოსი. Მაგ კიდე რუსულ ენოვანი არხები აქ, ლინკები ვიდეოს ქვეშ არის და ის მე რო გპირდებოდეთ, რომ გავაკეთეთ მატრიცა რა, აი მატრიცაზე ხოთაშორის მთხოვს გოგოებმა, რომ ცალკე გამიკეთებია. Video, ვინც არის ძრარი მატრიცა, თავარ გვერდზე არის დამაგრებული ვიდეო, სადაც მე ყვები და სხვათა შორის გავაკეთებ მე გამოკითხვას, თუ ბევრს ენდომება, რომ მე ცალკე მატრიცასთან დაკავშირებით გავაკეთო არხი, სადაც აი მოგიყვებით პროგრამებზე და ნუ ბევრ რაღაც ენერგიებზე და ასე შემდეგ. Შეიძლება даже გავაკეთოთ, არის ესეთი იდეა, რომ პირდაპირ ეთერი მე გამიკეთებია რუსულ არხებზე, ეგეთი რამე, რომ ვარჩევდე იქ თქვათ დაბადების დარიღებით რა ენერგიებს, ხო, მაშინ გავაკეთებ ცალკე ქართულად, იმდენ რუსულად მაგ ესეთი არხი, ხო, და მედიტაციებზე უკვე მზად არის არხი, ლინკი იქნება ვიდეოს ქვეშ და ჯერ აი ნელ-ნელა შევავსებ, იმიტომ რომ არის ბევრი ჩაწერილი მედიტაციები, მაგას ნელ-ნელა ეს დაიდება და სადღაც თვეში 1-2 მედიტაციას კიდე ჩაგიწერთ, ისეთი რომ თუ გინდა თქვენ მომწერეთ კომენტარებში რა თემებზე გინდათ, იმიტომ რომ მე ახლა საერთოდ ბიზნეს ტრენერიც ვარ რა, მწმელი ხო თუ როგორ ასკათოთ. Da, ვდებ ძალიან ბევრს, ну, медитациებს უფრო ვაკეთებ, რა არის, იცი, აი, თან მუშაობ უფრო ისე თემებზე, რომ აი თქვენი პირადად დანიშნულება, ხო, და ფულზე, რა თქმა უნდა, ფული აინტერესებს ყველას, და ну, კიდე არის სხვადასხვა თემებზე, რა შეიძლება დაიდოს და ну, кай, ახლა ამაზე აღარდავთ, მე აქ თქვენ დროს, ხო, დავიწყოთ. Ну, вроде цитат რა, მე გადახედავს და თუ რამე მომწერეთ. ახლა რა თემებზე გინდათ? ნებისმიერ თემაზე შეიძლება მე მედიტაციები, მე რომ მეკითხება რიტუალებს აკეთებ, არ ვაკეთებ, მართლა მედიტაციები მუშაობ და ვდებ მხოლოდ იმ მედიტაციებს, რომელზეც ჩემზე მაგათი მოგმედეს და ჩემს უკვე ну, ბევრ ადამიანებზე, ვინც მე მენდობა, კლიენტების სიტყვა არ მეყარს ისე თქვენ. Всё, დავიწყოთ ახლა, ნახოთ რა ხდება ამ წუთში, აი თქვენ წუთში, თქვენს ситуацияში რო თქვენ იცნოთ და მე გავარჩიოთ უკვე ეს პიროვნება. ნახოთ მე რა ვიმოვა ჩვენთან ჯერ, რა ხდება თქვენ შორის. აი მე ნახოთ ინიციის სიხშირეს, აი. Так, мы церудос раунда მე ხა, თქვენ შორის რა ხდება. გადავარდე ახლა მეც. Так, თქვენ შორის რა ხდება ახლა.
ai zustat nahat druguri situația, ai șehedet. Ai șehedet. Aiak, Adamiani, rumeriți nahat, hlam, tu cargat chan, sarit, nu cai, ganahat, șehedet. Ai es, tuni, hmale bis mebi, sad, kalikset, hmale bis. Aramuțele zis. Echit amit. Și haide te glamas. Este aris, mai lipsim pe fiare, mai lipsim de pale. Romel sat, nahata goli rugurt, kiva, imitorul, aricis, mat uebs, armat uebs, rasa keteps, vergavi, ai zusta, rugur mi-o aș da să te biro să te avizi, te mudin, da pas uhoben, hoi, sunt tu, sunt de condat cu goibor, ai ești, nu, ești, imat visvinț mușops, dar ostan. Naha, gulim tkiva, uko nervebi agaramak, ra, uko ragavak, ai tavs muvačilis dzirši, ai sete ramebu. Ra, ai agar šemiclie, ra. Es aris, anu, adamiani aris, rogulice, tei, tavisi, naha, es aris mgeli, a es aris titunes adamiani, naha. Anu, titkos, ai volka dinočka, ra, rusotru aris, natkame, mgeli martu helatu, rogulavtko, ho. Anu, verga igeb. Rasaketeps, virgai, hanga gatfops, hanga chumdeba, hanga cildeba, mat uebs, rasaketeps, saiatu tai gage bașiari, sa se damiani, rasaketeps, da, andros, da, hat rogurim dugomario, ba, ca cocosro. Uko, agarșe mizli, ra, ai agarșe mizli, ai se tiraga caucla, arcopila, ra, nu, a ca gogo, zis, uko, zis, tra nervuebzi, gi, cdilopsro, da, eu sunt nervebi, da, rapid kdes, magram gul și rafteba, ucu șehadet, ra situația era, ruce cu brazdebi, da, soț ertilie, tu ragava, tu gavcerde. Anu, iseti situația ruce martla, nu nervebi smo sașlele, ra, martla și emizile, eu tu pavla, kahla, Adamian Iaris, Irina, Swarze. Anu, im sad zodav smo ajere stavs, an da, soț ertis, nu sașlele, ba, gibato, nu, mem geraro, Agdalien nerviul obțuien era suratit. Ca ei gide va modita modi cu tăcerea mea. Ivat ono ai n-a tehla. Acșe izlebat cuven conde droguri urtierte ba ana halide dat scabuli zoksak zoksak hanzli urtierte ba șeile ba condes. Magam n-a hat rasa interesua. Cuven șoris mind are siparul magam es uproikne ba manzilze. Imitorom, tan aiz dozire bulatro, mazlevs, ca e get, dozire bulatro, gcers, ai ver moela paraket adamian tan izero, șeizle, tkon bevrger utharit adamian slo. Mase nu i gcevi, nu, hugit hari azgero, nu tken guls, șeileba utharit, șeileba tkon echla, ak se te de dopalie, tu ta amakia, șeileba arce obne bodit, magram. Acșe mizlievtkva, adamianeps, act sakmiani urtiertuba, ari sageti momenti, magram, significația zbulundu usminit ovutui sajaru gașlaši, ovutui saris bevri situație bevri uicodet, ra. Ano, pirmali nahat šeileba kondet kvent sakmiani urtiertuba, da, ak aris rugur arts vergavigi rahteba, titkus gurtznuba aris, manzilze magram, ai verhutebi rahteba. Tu da ușu, tu e gact, urtier tu bahanzli, vida și liba este cu ei, da ușu, zobi și liba, cum ar fi să o rup, tu e ho. Ai aricit rahteba, mist hovreba și ho, da ușu, tu aris, nu ar, cum ar fi ar sakmiani, igivi situația, ruca, tu e nu, da ușu, ganz obili hart, didrameze, situaze, da academiani ar fi că, anu, situația s-a rulit ca ugubarit, tu e rahteba. Rahteba. Ibatan. Ai nahat, ho. Ai titunat sageraris. Titunat sageraris. Ikceva sulelivit. Imitom rom. Vitom. Ak sheileba rogor aris icet, kitvrat ro, me var dakavebuli. Sheizleba skvatashoris ak vighatsas kondes tavisi biznesi. Da marta sheileba aris magit dakavebuli. Gaeget da amitom ara ak dro ro tkvat mogcero. Sitqvaze vitsakhe, ho. Are să gătești situația, da? Ghi, cu toi barut, sulele vitic, ceva, da, e să risc zămit, de să da nianii să fata și am să ți alien gargă, cu toi ba, ro, ai tavi și si sulele, bet, e că risc zămit, de să ra, da, iți să rogul să te gătești fata și ori. Magram, e hlav, kit hlav, ce în rat, o masă e ceva.
zogs შეიძლება ყავს კიდე ნახეთ ოჯახი და უშვათ და თქვენ შეიძლება გვეცნობიერად უკვე ფიქრობ რომ წარსულში უნდა ჩავაბარო ეგ სიტუაცია აღარ შემიძლია რა ზოგს ხუბიობნები თუ დაუშვათ ეს ადამიანი არის პრინციპში ნახეთ ერთ ენერგიაში ხართ თქვენ ნუ აქ კიდე ერთი ვარიანტი შეიძლება თქვენ უყურებთ ყოფილ თქვენს პარტნიორზე რომელიც მასე იქცეოდა იმიტომ რომ შემიძლია ამ ენერგიებით ასე თქვა ხო შეიძლება კიდე ერთი ვარიანტი რომ თავისუფალი ხართ ორივე შემიძლია თქვა რომ შეიძლება ბიჭი თავისუფალია გოგოს ოჯახი ყავს ეგაც შეიძლება იყოს всё სიგნიფიკანცია დავასრულეთ ჩვენ მოდეთ გადავედეთ ახლა გარჩევაზე ანუ ვისაც გამოადგება ეს ვისიც იცანი თქვენი სიტუაცია ესე იგი უყურებთ ჩვენ შემდეგი და ეხლა მე მინდა აი ცალ-ცალკე დავდვასო ვნახოთ ეხლა მისი ფიქრები თქვენს მიმართ აი თქვენ და თქვენს ფიქრები ვნახოთ აი თქვენზე რას ფიქრობს ეს ადამიანი და ამ სიტუაციაზე რას ფიქრობს მოდეთ აი ასე გავაკეთებ ეხლა მე ნახეთ რას ფიქრობს ეს ადამიანი ვიზეც უყურებთ ეხლა ჩვენ გოგოზე ვიზეც ვინც უყურებთ გოგოზე რას ფიქრობს მოიცადეთ ეს ასე გავაკეთებ არაურო მინდა ცალ-ცალკე რას გრძნობს რას გრძნობს ამ გოგოს მიმართ რას გრძნობს так да უნდა ვკითხოთ ჩვენ ჯერ გმედებაზე მე ვკითხოთ ჯერ ვკითხოთ რას ფიქრობს აი თავის საქცელი ან რა ადაჟე როგორ ვკითხოთ ეს რატომ იქცევა მასე როგორ იქცევა რატომ აი თქვა ეს მესეჯები თქვა ერთი საუკუნეში და ასე შემდეგ რატომ იქცევა შენი საქცელი არ მიხსენი შენ საქცელი არ მიხსენი რატომ მასე იქცევი შენ რატომ მიზეზი ხო უნდა გქონდეს რატომ მასე იქცევი ნახოთ რა ხდება ფიქრობ ფიქრები სხვათა შორის ნახეთ რა საინტერესოა აი ეს ადამიანი ამ ადამიანს სხვათა შორის უნდა თქვენთან სტაბილური ურთიერთობა რომ გითხრათ ფიქრობს მაგე სტაბილური ურთიერთობაზე მაგრამ არ იცის როგორ განვითა არ იცის რა ხდება არ იცის აი საწაიყვანს ეს სად უნდა წაიყვანოს ეს ურთიერთობა ასე ვთქვათ ხო და ამიტომ თითქოს აი გარბის გაიგეთ გარბის იმიტომ რომ აქ ადამიანი როგორია იცით გრძნობა მართლა ხა ნუ რვიანი არის თასების კი როგორ არა მაგრამ იცით როგორ არის აი ჩამოუყალიბებელი ფიქრები ჩამოუყალიბებელი საქცია იმიტომ რომ მე მინდა სტაბილური ურთიერთობა ამასთან მე მინდა რომ ვიყოთ ერთად მე მინდა რომ თქვა აქ ზოგი შეიძლება ფიქრობს როგორც დაჟე ოჯახზე მაგრამ იმდენად გაუგებარია და იმდენად აი არ ვიცი მე საერთოდ საწავე და საწავეყანო და ეს სულ ფიქრები აქ არის აი როგორ იცით ну საერთოდ მართლა თვითონაც აი დაგნეული ვით არის რა და ამიტომ მე მიმაგ ჩემი სიყვარული და მივდევარ ანუ ნახეთ ფტოვებ ჩემ გრძნობზე მივდევარ ნუ აქ კაც გაუგებარი სიტუაცია აქ მაგას თავში რა უნდა იფიქრო არ ვიცი გაიგეთ ანუ საერთოდ თქვენზე რას ფიქრობს რა თქმა უნდა ახლა არ ვაჩვენებ მე მაგას მთლიანად ჩემს სიყვარულს არ ვაჩვენებ აი რატომ ასე იქცევ რატომ კიდევ აჰა აქ კიდე ნახეთ როგორი სიტუაცია აქ არის თემა როცა დაუშვათ ხო გებნა თუ თქვენ არ ახარ თავისუფალი და ყავთ ოჯახი აი ამ შემთხვევაში ეს ადამიანი არ იცის მართლა როგორ მოიქცეს რა მოგწეროს რა გითხრას იმიტომ რომ ოჯახი ყავს კი მაგ სიყვარული კი მაგ გრძნობა მაგრამ შეიძლება კიდე რას ფიქრობს აი აქ არის ცოტა სხვანაირი დასთა და ამიტომ გეუბნებით რომ შეიძლება ეგ როგორ თქვენს ხართ ცვალებადი გაიგეთ ან იმიტომ რომ ხან იმიტომ რომ თქვენზე ვიკითხები რას ფიქრობს ხო
Han sakmiani hart, han ძალიან საყვარელი, han ძალიან სექსუალური. Ანუ ფიქრობს პრინციპში რა არის ესეთ ერთი მომენტი არის ის რომ tu ოჯახი ყავთ, არ იცის როგორ მოიქცეს და მაგას გაურბის ამ სიტუაციაზე, დაჟე იმის აქვს ამას გრძნობები, მაგრამ რა ხდება? Არ ვიცი როგორ მართო ეს გრძნობები, არ ვიცი როგორ გავაკეთო, რა გავაკეთო, ხო? Არ ვიცი ამას უნდა თუ არა ეს გრძნობა, გაიგეთ? Კი, ხა დაგებადება კითხვა, მაშინ თუ არ იცი და მკითხე, ხო? Მაგრამ ახლა ეხლა მინდა რა ვნახო, მოიცადეთ კიდე გოგოებო. Რატომღაც მოიცა შევაჩერებ. Ეხლა მე მაინტერესებს როგორი მეფე მოდის ჩვენთან. Მოიცა просто აიღებ ეხლა და იმიტომ რომ ესა ძალიან დიდი მნიშვნელობა რა ენერგიებში ეს უნდა გამეკეთებია და რატომღაც არ მოვაკეთე. Რა იმედი აბა ამაზე ნახავ ეხლა რომელი მეფეც გამოვა. Იმაზე ცოტას იმას ისაუბრეთ რომ მე ინტერესებს ვაფშე რა პერსონაჟს მაჩვენებენ თავი და რა ვიზე ლაპარაკი ერთი წამით. Აჰა, იმპერატრიცა და აქაც იმპერატრიცა, ეგრევე ხართ თავში, მაგის თავში ხართ. მაგრამ იმპერატრიცა ნახეთ რომელიც არის ოჯახში. Და რომელთანაც ამას ხათაშორის ძალიანაც უნდა თქვენთან რომ რამე ან და მოგწეროს და გირეკოს გითხრას რა ვიცი, კომუნიკაცია ყველა ვარიანტში თქვენთან უნდა. Da, მოიცადე, მე მანახეთ, შორს ხარ და მე მოქმედებს, აი სიყვარულს აქაც მაჩვენებს. Შორს, აი სუში, იცით რა, მიუცდომელი ხართ მაგისტრის, მაგარი მიუცდომელი ხართ თქვენ და ეს შეხვედრას ელოდება, ძალიან ელოდება შეხვედრას, თაქსადა ხარ შენ. Და მე ნახე, რომელი მეფე ხარ. Gulis tkiva, magasat svatashoris, kon to goniet, ro gulis tkiva, zalien tsdebit. Tak, es tkven. Titon satkhar. Aha, vot. A, khmalebis me, mes kide ra es skleroz. Ki, khmalebis me, ki batona. Aha, igive tkveni situatsia dania, kho. Mhm. Ya iz gamoshter, tmet, damavits. Ki batona, itero akatsikla, nu gasagedia. Gasa, nu, ce-i bice, hoi, ce dragul, bă, bă, sunt ce dragul, tavi, dar rovi, zaf. Ce n-a cavar, erti, ugeahi, ugeahi, rugura, ho, da, zmebi, pa, su, pola, mam, erti, mamit, ca pe te bule, pe merte, bice, va arge, ce n-a ho. Rzile, biac, movid, din ce n-tan, erti, mamit, ca pe te bule, bice, san, romeli, țari, hmale, bes, nepi, ho, veți chidi, e clar, agaz, gadavam, mulțumesc, ca să gebi, knibode, isideți. Ხო. ანუ ნახეთ ახლა რაც გითხარით, ხო, ფიქრებში. თქვენ ხართ ძალიან მნიშვნელოვანი ქალი მაგისტრის, აი დაჟე რომ თუ ვინმე ეს აქტუალურია, ეს შვილებიც რომ ყავდეს და ნამდვილად მთელი ცხოვრება რომ მასთან ვიყო, ეგეთი რამე, ხო? Მაგრამ აქ არის სიტუაცია, როცა თქვენ ხართ ძალიან საქმიანი გოგო, ძალიან ლამაზი გოგო, ძალიან ისეთი რომ აი მიუცდომელი, ანუ აქ როგორ აქ არის რა იგეძნობა, იცით, ბიჩს აქ ცოტა დაბალი თვის შეფასება, თავის შეფასება, იმიტომ რომ არ არის დარწმუნებული იმაში, რომ აი ეს ბიჭი არის თქვენი შესაძერისი. Აი რატომღაც ეგეთი რამე მოდის, გაიგეთ? Და ვერ აღიარებს ამას, ვერ აღიარებს და ურჩევნია თავი სიყვარულთან ერთად დაიმალოს, ვიდრე გითხრას რამე, გაიგეთ? იმდენად თქვენ ხართ აი მის თვალში რაღაც არაჩვეულებრივი. აი მოდით აბა ვნახოთ ახლა გრძნობები, შემდეგი გახსნათ და მე როგორ გნება უფრო დავინახოთ კიდე. Так, გრძნობა მაჩვენე მას კიდე. Ну что я могу сказать, девочки? Еще как-то, раньше мы зря гитхрят. Зала, сесераквия, та тузы арис им сесераквия, та себез да, та себез смете, хо? Раз не штавс. Миқварс кияра, узомот миқварс. Ასეთი შეყვარებული ვარ პირველად. ასე მე რო ჩამეთრიოს ქალმა პირველად. Ანუ როცა ყველანაირად მინდა რომ ვიყო აი ამ ქალთან. აი ეს ამისთვის ესეთი გრძნობა, რაც ეხლა
ხდება მის ცხოვრებაში, ეგეთი რამ არ ყოფილა. Არ ყოფილა ეგეთი რაღაცა, გაიგეთ? Არავითარ შემთხვევაში, ამიტომ ეს ადამიანი არის ასე არის არ აქვს მნიშვნელობა კაც რამდენიც შეიძლება ბებერიც იყოს და პირველად შეხდეს ეგეთი ცხოვრება. Შეიძლება კავდე ბევრი თქვა არის აი ძალიან სხვადასხვა ხმალების მეფები. Აი ხო არიან ადამიანები ცოტა ისეთი ჩაკეტილი, მაგრამ ამითაც ეძიდავენ ისე ქალებს, რომ აი თავისი ესეთი რაღაც მდუმალი რაღაც ანარეკლები თუ რა ვიცი როგორ თქვა. Ну, короче, да. Ак геобнебит, ро არის დიდი გრძნობა. И. Угу. Ай, амас რა უნდა იცით, რომ თქვენ დაასრულოთ ეს თქვენი წინამდეგებით, გაიგეთ, ეს რას გრძნობს იცი? თითქოს ნერვოზივით არის აი აქ. ნერვოზული თემა. როცა ადამიანმა არ იცის ქალის პოზიცია ბოლომდე, არ იცის ამ ქალს ვაფშე უნდა თუ არ უნდა მაგასთან სერიოზული ურთიერთობა. Da, nerviulops, imazero, tviton eskali, india civa, tek civa, arda asrus, amas shehodratsunda, kontan ratkamaunda, olavarian, chimagam, rtulia, rtulia, imitro, tkven et obasu, ragatsa et zala obdet kvenan, bet turami armogitsone, bet sheidzliba isse pasukhob tkven, ai tkveni pasukhebi, ho? Isetia. Რომ ადამიანი მე არ იცის რა ვიფიქრო, სტაბილური გვაქვს ურთიერთობა თუ არა. Შეიძლება თქვენ თუ დაუშვოთ ოჯახი ყავთ, ხო? თქვენ თვითონ არ ახარ ჩამოყალიბებული და არ იცით რა მინდა. რა მინდა? ვიყო კარგი გოგო, პატიოსანი თუ მივცნება ჩემ თავს რომ ეს სიყვარული დავლიო, გაიგეთ რა ხდება? Და ამიტომ აი ეს ადამიანის ვერ ხდება რა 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 ნაირად მოქმედო, იმიტომ რომ თქვენ ახლა ნახეთ თქვენზე ფიქრობს და ვითომ ცდილობს რომ ნუ აკ რაღაცნაირი ძ რა შინაგანი ბრძოლა მიდის თქოს ადამიანში რა. ეგეთი რაღაც სიტუაცია, იმიტომ რომ თქვენ ეს ფიქრობს რომ თქვენ ართულებთ სიტუაციას. Თქვენ გაურბი ხართ, ნახეთ, აქ არის სადგური. ანუ ქალს აცილებს, აცილებს, თუ აცი, ანუ ქალი გამერბის, თვითონ ვერ დავაკავე, მე თვითონ არ ვიცი როგორ გავაკეთე, თუ გაიგეთ, რა გავაკეთე. ამ დროს გრძნობაზე ახლა არანაირი პრეტენზია აქვს, მართლა უყვარს ძალიან ადამიანს ეს ქალი. Так, раз ვიკრობ შენ საქციელზე, და მითხარი, რომ ასე სულელები თუ ასულელებ ამ გოგოს. Aha, არ გეტყვით, ნახე. არ გეტყვით. ოჩა, кай ბიჭი ხარ. Мен არ მეტყვი კი არა, არ იცოდოთ ახლა. Ეხა ნახეთ. Ай ზუსტად, ნახეთ. Ეხლა მე ამას გავხსნი ახლა აქ ორუნ ქალს, მაგრამ აღიარებს რომ აი რუსულად რო გითხრა, я туплю. Туплю, ано, ესე იგი ვჭედავ. ჭედავ, კი ბატონო, ვჭედავ. ვეძებ ნელ აკ ვიცი რომ მელოდება, ვიცი განა არიცი ეს, მაგრამ ნუ ასეთი ვარ, ნელ-ნელა ესაც არის ნელი არკანი, ხო, როცა ადამიანი ხა ნელა-ნელა, კი უიცის რომ უნდა მიწეროს, უიცის რომ დაურეკოს, იცის რომ ეს, მაგრამ ზომიერად აკ ხანახეთ ეს არის პაჟი იმისი თასების, ხო, და აქ ამ არკანში ეს პაჟი ეძებს წყალს. წყალს ეძებს, ხო? ანუ ეს ხო არ არის ჩქარის საქმე. ეს არის ნელის საქმე, სანამ შენ ახლა წყალს მოძებნე, ხო? ანუ ესაც ეძებს, შეიძლება ზოგჯერ მიზეს. და ბლუს კი თვითონაც არის რაღაცნაირი ნელი პერსონაჟი რა. ან არიცის რაზე მივწერო. ახლა აღმოჩენა შეიძლება რა ხდება? იცი რა, თან რა არის? შენ თვითონ უნდა იცოდეო, გაიგეთ, ახლა მე კიდე დამცილის შეხედეთ ეს არის ხადათ ხვინ არის. მე ვეკითხები და მე მეკაიფება. თუ ასეთი ჭკვიანი ხარ, შენ ადეკე და შენ მოიძიე კითხვა პასუხია. მადლობა. მოიძიე ახლა. თუ არ გალაპარაკე, აგერ მოყოლა. აბა მითხარი, აქ რა ხდება? ჰმჰ. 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 Так, ვისა ყენებს შენ ახლა აქ არჩევანის წინ?
აკეთეთ კიდე როგორი ინფორმაცია მოდეს. აა პირველ რიგში ეგა ფიქრობს თქვენზე, არ იცის მაგან თქვენ რა არქივანი გაკეთებული. აა შეიძლება როგორ არის იცით, ეხლა მიმიღებს, არ მიმიღებს, ჭირდები, არ ჭირდები. Da, hat quila raze li mokmedo, ho khtebi tken. A ak aris roguri situatsia kite itset. Tkvenche titkus arari dartsmonebuli, ai sul ebeti tema modes. Tkvenche da aris ra aris itse khla. Gogoeba, erti rame gaigeb. Katseps aks upro meti shishi vidre გოგოებს, აი ხო ფიქრობ თქვენ, რატომ გეტყოთ და მე მგონი აქ იქცენით უკვე არაერთხელ. აა კაცებში არის აი ჭარბობს ეს თავმოყარეობა უფრო კიდე ვიდრე გოგოებში. ჩვენ მაინც ემოცია ვართ. აი ეგეთ რა ხდება? Და ამიტომ ამათვის აი რომ დაუშვოთ რატომ ეშინიათ ხელის თხოვნა ზოგჯერ ხო? აი ვაითო უარს მეტყვის ხო? რატომ ეშინიათ დაუშვოთ აი დიდ ხანს წელავენ და ნაბიჯს არაკეთებენ? ვაითო არამერჩეს და სხვას აერჩეს ხო ხდებით? ვაითო მაგას სხვა გეგმთან ახლა ესეთ ენერგიებში ხო ხმალების დედოფალი არის უკვე მეორე დასთა მაჩვენებს ხო? ანუ ეს რას ნიშნავს? მესამე უკვე აღარ გავიდა. Თქვენს არახად გახსნილი თქვენს ხართ ესეთ ენერგიებში, როცა ადამიანი თქვენ ვერ კითხულობს ბოლომდე, ვერ ხვდება თქვენი შემდეგი რეაქცია და ამისთვის ძალიან რთულია შინაგანად. აი, ბუდეში ბიჭებო, მაგრამ ადამიანი, კაცებიც ადამიანები არიან. ამათაც აქვს გრძნობები, ამათაც აქვს აი ეს მომენტები ნერვიულობის. ამათაც შეუძლია ჩვენსავით აი ასე იჯდეს და ინერვიულოს, რომ არ ვიცი რა ასე მოგვენდეს. უბრალოდ ჩვენ მაგას გამოვხატავთ, როგორ ან და ქალს ვეტყვით, ანუ დედას, დას, რა ვიცი, აი ასე მოვა თქვა ჩემნა სპეციალისტი, ანუ ვინმესთან მაინც ხვდები და კაცები ძალიან იშვიათად, მე მაგალითად, აი ყოველთვის ბიჭები ვინც მოდიან, სულ ვეუბნები რომ ყოჩახ, იმიტომ რომ არ არის ყველა ბიჭისთვის ადვილი რომ ასე მოვიდეს და გითხრას რომ მოდი და ისე რა ქვია მითხარი რა ხდება. ეს არის ძალიან მამაცი ბიჭები, მე მასე ვთვლი რა, როცა უკვე აი მართლა რომ უნდათ რომ გაარკვიონ და მართლა რომ ამათვის მნიშვნელოვანია რომ გაიგონ რა ხდება მათ ცხოვრებაში და მათ წყვილში, ну მაგათთან ხო? იმიტომ რომ ამათ ეშინიათ იმისი რომ ვაითო შენ უარს ეტყვი, აი დაუშვი, ну ვაი, აი ძალიან მტკი, უფრო მტკივნეულად იტანან ამ თემას, არ გაჩვენებენ. მაგრამ წარმოიდგინე, აი რატო უფრო მეტი ინფარქტები ხდება კაცების კაცებთან ვიდრე ქალებში? იმიტომ რომ ჩვენ ახლა ემოციურად ვიტირებთ, ვიკივლებ, ვიწივლებთ რაღაცა და ქალს მოვყვეთ. ამ ეგენი არა, ამათ ხა ხო როგორ ზრდიან ხო ბიჭს? არ შეიძლება არ ეტირო შენ ხო კაცი ხა, რას ქია შენ და კიდე თუ კაი მეგობრები ყავდა და დაიწყებ ხო კანის გულისთვის ხა დაიწყე შენს კიდე რა სისულელია და რაღაცა და ეგენი სულ ყველაფერ სიკვდილ გულში. გაიგებ და ამიტომ ძალიან ძნელია მაგათი ისეთი ეს რა ქვია. Ну გაგება რა, იმიტომ რომ შიში. ეს არის შიში, მაგას გეუბნებით. ეს არის შიში. აი, არ იცის რა გააკეთო. აი, რაც მე გვიყვებით, მიდასტურებს მართალი ხარ, ნერვიულობ მეც. იმიტომ არ ვიცი ეგ რა არჩევანს გააკეთებს. გააკეთეთ. იმიტომ რომ ეს ქალი არის თვითონ წარმატებული. თქვენზე ფიქრობთ, რომ ეს არის წარმატებული ქალი, რომელიც ახლა აი ვისთანაც მოისურვებს, იმასთან ექნება ურთიერთობა და მე ვინა ვარ, გაიგე და მე რა გავაკეთე? მანძილი. აქ არის მანძილი და მანძილის ეს რა, აი მანძილი არის, მაგრამ რატომ შენ ამ გოგოს არ წერ ნორმალურად, არ ეკონტაქტები ნორმალურად, ამიხსენე რატომ? შორს არის და მეუცდომელია, ნახეთან რა არის იცით ახლა. გოგოებო, თქვენ ამის თვალში ხართ აი ძალიან მაგარი ქალი, აი ძალიან მაგარი ქალი, გაიგეთ? ქალი რომელიც იზიდავს, ქალი რომელიც არის აი თვითონ დგას, ასე ვთქვათ, ფეგს და ფეგს ულამაზესი. აი, ну, იცით როგორი ენერგია მოდის, რომ ამ ადამიანს იმედენად აი ძალიან ღრმად გაფასებს, გაიგეთ რა ხდება? და აქ ახლა ისეთი საქციელი აქ არ იქნება ის, რომ მოვიდეს და უშოთ თქვენთან გაერთოს და რაღაც წავით. მაგრამ შეიძლება მომენტ რამის სერიოზული შეთავაზებისაც
ეს შინია და რატომ? იმიტომ რომ თქვენ გაქვთ ეს პოზიცია, გაიგეთ? ისეთი დაჭერილი რომ ამ ბიჭმა ვერ გაიგო რა გააკეთოს, გაიგეთ? გრძნობა აქვს, მინდა, მაგრამ თქვენ თვითონ არაძლევთ საშუალებას, დგახართ რაღაც თქვენ პოზიციაზე, ისე მყარად რომ თქვენ თვითონ არაძლევთ ამ ბიჭს საშუალებას, რომ რამე იმოქმედოს. Da, თქვენ თვითონ გაორბიხალ და თქვენ თვითონ ასრულებთ, ნუ ას ასრულებთ ამ ურთიერთობას, გაიგეთ? Ნუ აქ ეგრე მაჩვენებს ეს ბიჭი რა. Ანუ არაძლევთ საბაბს, შეიძლება თქვენ გულში ფიქრობთ, რომ არა მომწეროს არა ესე, მაგრამ ტრანსლირებს სულ სხვა რამეს, გაიგეთ? Da, ეხა ჩვენ ერთმანეთს ენერგიებით ვკითხულობთ და ეს შეიძლება შიშიც იყოს თქვენიც, გაიგეთ, რომ არ იცით როგორ და რანაირად და მით უფრო თუ დაუშვით თქვენ ახლა გათხოვილი ხართ, მით უფრო თუ არ ახარ გათხოვილი და ეს ისე ხდება, ესე იგი თქვენ თვითონ ეტყობა ძალიან ესეთი წარმატებული გოგო ხართ, გაიგეთ? აქ შეიძლება ცნობილი გოგო ხართ, ისეთ ხა აქ შეიძლება იყოთ, რა ვიცი, მე ბლოგერი შეიძლება იყოთ, მსახიობი შეიძლება იყოთ, უბრალოდ თქვენ სფეროში ძალიან ცნობილი ადამიანი, გაიგეთ? ანუ ადამიანი, რომელმაც რაღაცას მიაღწია, გაიგეთ? ანუ მის თვალსაზრისით ეს ასია, გაიგეთ? ამიტომ ეგაც აი რა შემიძლია მივცე, რა მაგ მე, ეგაც თან პლუს კიდე ხო გეუბნებით. ეს ფიქრობს, რომ ეს თვითონ მე მაგ მაყანებს არჩევანის წინ, გაიგეთ? კაი, მაშინ მოდით ნახოთ და ახლა მომავალში რა მისი მოქმედებს, შენ საერთოდ რამის გააკეთე და ანუ ან არა, მოდით ისე არა, ასე მინდა ვკითხოთ ახლა ჩვენ, რა უნდა გააკეთოს ამ გოგონ, რომ შენ გამოასწორო შენი საქციელი და უშვა და შენ თქვა, ну, ჯოლებრივად ნორმალურად კომუნიკაცია განვითარო, თქვა, აი ამ გოგო რა უნდა გააკეთოს თვითონ, აი რა სილოდები ამ გოგოს რა, არაფერი. აა, ერთი ჩემ აქ არის, მოიცადე. შეიცვალოს, მაგრამ არის როგორი თემა იცი? პრინციპში. თვითონაც არ იცის. მაგრამ შეიძლება როგორ არის კიდე, იცით როგორი სიტუაცია? მე რო გეუბნებით ხომ გოგობა. აი ერთ რამეს ახლა ეს სიტუაციები, ნახეთ, ახლა სამყაროში ყველაფერი იცვლება, ძალიან იცვლება, დამოკიდებულებებიც იცვლება. Da, არის როგორი მომენტი, იცით? ცოტა გოგოები, ვინც არის უკვე დაბადებული, მოდი ასე ვთქვათ, ცოტა ადრე, ვთქვათ, 70-იანები, 60-იანები, 80-იანები, აი უჭირთ, გაიგეთ? ну, შეცვლა რისი, იცით, რომ და საერთოდ რა გოგოებს ახლა ჩვენ გვაქვს როგორ იცით რომ, ну, იცით უყოლა რომ მე რატო უნდა მივწერო პირველი. მე ამას რო გეუბნებით გოგოებო, მე თვითონაც ახლა მე არაფერს კიდევაც გეუბნებ, მე არაფერს არასოდეს არავის არ ვურჩევ, რაც თვითონ არ გადამიტანია ან ჩემ თავზე ან იმ ადამიანებთან, ვისაც მე მენდობა. ძალიან რთულია, როცა შენ თავში გიზის ის მომენტი, რომ მე პირველმა არ უნდა გადავდგე ნაბიჯი, მე არ უნდა დავრეკო, მე, ხო? იმიტომ აქ დიდი წარმოდგენაც ქალს აქვს და არ არის ეგა უსაფუძვლო მართლა მაგარი ქალია, მაგრამ ზოგჯერ არის საჭირო თქვენ თვითონაც, აი თუნდაც სმაილი გაუგზავნოთ. იცით რა არის? აი მაგალითად ტანჯვას, ხო? და იმას რომ იფიქრო რა ხდება, როგორ ხდება და რანაირად ხდება და ჭირდება თუ არ ჭირდება, პირდაპირ რო გითხო, ეგაც კარგია. მაგრამ ეს არის ძალიან ძნელი და რთული, ხო? მაგრამ მაშინ აქ ორი ვარიანტი: ან იჯდება ინტერვიუ და ელოდეს, როდეს ეს გამოჩდება, ანუ აქ ნახეთ რა ხდება. ესე იგი თქვენ ამით აძლევთ რას? მთლიანი თამაშის, ну, ასე ვთქვათ, ხო, ცხოვრობარი თამაში, ხო? მთლიანი თამაშის წესებს აძლევთ ამას. ხო? ამ დროს მე შემიძლია ერთი გითხრა საიდუმლო, ხო? ჭალებში ქალი მართავს ურთიერთობას. ქალი და არა კაცი, ეგ როიცოდეთ თქვენ. და ამიტომ
აქ არის რა, უნდა შეიცვალო თქვენ თქვენი დადგმულებები, მე მგონი ხო, ფიქრშია, установки, რომ სცადეთ, აბა, სცადეთ და თქვენ თვითონ მოიკითხეთ. აი მოულოდნელად სიტყვაზე, ხო? Და რა შედეგი იქნება? Ai, გადამწყვეტი იქნება შედეგი. Დიახაც, ეს ეს situația რომელიც ai არის არც იქით არც აქეთ და გონიათ რომ ტკვილი არის შეიცვლება. Შეიცვლება. Აბა რა სეზავს მერე ბიჭო? Დასრულდება ეს გაუგებრობა. Ai, რა იქნება და იქნება შერიგება და კარგი ურთიერთობა. Გაიგეთ რა ხდება? Ზოგჯერ არის საჭირო ეგეთი რამე გააკეთოთ, გაიგეთ? Ზოგჯერ არის, იმიტომ რომ ეხლა ხდება გაუგებრობა. Ამას არ ესმის. თქვენ არ გინდათ რომ ამას ამ დროს ნახე პატარა ბავშვით მოიქეცი და აქ შეიძლება პატარა მოქმედებაც რო იყოს, უკვე სიტუაცია შეიცვლება. Ხო ხდებით? Ну, ეს უკვე თქვენი არჩევანია. Ეხლა რა, აი რო კითხულობენ, რა სხვაობა მკითხავისგან და ტაროლოგისგან, აი ეს არის ზუსტად, რომ ტაროლოგი გეუბნება ვარიანტებს. Da, შენ თვითონ უნდა მიიღო არჩევანი. Შენ თვითონ და არავითარ შემთხვევაში რომ ტაროლა მკითხავე გეუბნება ასე გააკეთე, ასე იქნება, არა. Გაშლა არის ჩვენი აი ნუ დახმარება, გვეხმარება, როგორ შეიძლება განვითარდეს. ო და დანარჩენი უკვე ტარო გვეხმარება, სიტუაციას გვირჩეს და თქვენ თვითონ უნდა მიიხდეთ როგორ და რა თქვენთვის მისაღები, ხო? ტარო გეუბნება. Თუ შენ დაუშვათ გააკეთებ თქვა პირველ ნუ პირველ ნაბიჯს რა просто უბრალოდ რაღაცა შენს მოიკითხე ზოგჯერ ხო შეიძლება თქვა თუ გან იცე რა კი მესმე შეიძლება ადრე მას რა აბა სცადე და ნუ ფიქრობთ იმაზე ყოველ ეს არის ეგო ეგოზე თუ თქვენ გეშინეთ რომ თქვენი ეგო შეწუხდება და კი ბატონო იჯეკეთ მაშა და არაფერი არ გააკეთებ და აი ნუ იგლოვეთ რა გიყოთ ახლა თუ დაუშვოთ თქვენ თვითონ შეგიძლიათ რომ ითამაშოთ ამ თამაშში და იყოთ სრულყოფილი მონაწილე თქვენს სინჯეთ რა რაღაცის გაკეთება და ნუ ტარო ამ შემთხვევაში გვაჩვენებს კაი ჰეპიენს ხო იმიტომ რომ იმ ადამიანსაც გაუხარდება გაიგეთ თქვენი გამოჩენა იმიტომ რომ ეხლა არის გაუგებრობა აქ არის ეგო მუშაობს გაიგეთ ადამიანებს ერთმანეთ არ ესმით ამიტომ შემოლამაზება ასეთი გაშლა იყო დღევანდელი აღარ გავაგრძელებ მე მინდა რომ თქვენ თვითონაც იფიქროთ და იმუშაოთ თქვენ თავზე ახლა დავდებ მე სხვადასხვა თემაზე იმ მეორე არხზე მედიტაციების არხზე სხვადასხვა თემებზე რა თქმა უნდა უცილებლად მედიტაციებს და თქვენ რატო მედიტაციები კარგ ვეცნობიერს გაგიხსნით და უფრო ადვილად ად გაგიადვილებს ცხოვრებას სხვადასხვა ასპექტებში Всё, მიყვარხარ ძალიან, ვფიქრობ, რომ აქ მიიღეთ თქვენ პასუხი, დანარჩენი რა უნდა გააკეთოთ, თქვენ თვითონ აიღეთ თქვენს ცხოვრებაზე პასუხის მიგებლობა. Ну გეშინიათ. Ну რაფრის ну გეშინიათ რა. Ну არც იმის რომ აი გული მეტკინება, ეს მეტკინება, ეს თქვენი ეგო. Ეგო გეუბნება და სიყვარულში არის ორი ადამიანი და ორი ადამიან ორი ვენმა უნდა მართონ ურთიერთობა და არა ერთმა და მე ბრაზდები და რომ რატომ ასე იქცევა ეგ და იმიტომ რომ შენ მაგას მეც ყველანაირი უფლებები და შენ თვითონ არავინ არ ხარ შენ ხარ პეშკა რა ანუ რასაც იმას უნდა შენ პარტნიორს ისე თამაშობ შენ შენც მიიღე მონაწილეობა რა ამ ურთიერთობაში და იქნება სხვანაირი წავა ეს ურთიერთობა Все, чему сихарулебо, диди мадлоба ткани эртгулебисус, диди мадлоба, ру чемтан хар. Да чеме кчерата мендобет. А я чемтис умишнелования, имито ру мемтели гулит, стилов ру ткани даги хмарот, да миндер мартла полас конес упро мсубукатес уртертове мидио, да сентру нес кола зертули теме бида, ромерис гулс, чем тхолаши ктукенс, ра. Все, мы порхать, чем мы каргиба шехладрам, да.